Քութայիսის ეკალონი მოსწავლე მეოცე საჯარო სკოლის მოსწავლე დემურ დანგაძე გახდა. ინტელექტუალური თამაში ქუთაისში პირველად ჩატარდა და მასში მონაწილეობის საშუალება ყველა საჯარო სკოლის მოსწავლეს ჰქონდა. გამარჯვებული კი თბილისში გამართული ინტელექტო ჩემპიონატ ეტალონი 2016-ის ფინალურ თამაში მიიღებს მონაწილეობას, რომელიც 2016 წლის 21 მაისს გაიმართება. პროექტი ეტალონი ქუთაისში ადგილობრივი თვითმმართველობის ინიციატივითა და მხარდაჭერით გაიმართა. Sari ერთი ნაწილი იმ დიდი პროექტისა, რომელსაც ჰქვია ეტალონი და რომელიც ემსახურება ცოდნის განათლების და ესე იგი წიგნის დაფასებას. მოხარული ვარ, რომ ბატონ გოჩასენთან ჩვენ შევძლეთ, რომ ქუთაისში გაგვემართა ეს სკოლებს შორის ყოფილიყო შეჯიბრითობა და გამოგვევლინა ეტალონი ქუთაისში. ჩვენ ჩავდივართ რეგიონებში, ყველგან მუნიციპალიტეტებში და ქალაქებში და ადგილზე ვატარებთ ეტალონს, ვავლენთ. გამარჯვებულთა და წარმატებულთა შორის ყველაზე იღბლიანს მიმდინარე სასწავლო წლის ეტალონ მოსწავლეს, რომელიც 21 მაისს მონაწილეობას მიიღებს სპორტის სასახლეში და გამოვლინდება საქართველოს ეტალონი მოსწავლე, რომელსაც გარდა ტიტულისა ძალიან დიდი ოცნება მაქვს, რომ სერიოზული ფინანსური რესურსიც გადაეცეს. მე პირადად ამას ჩავთვლით ცხოვრებისეულ ნიშნად, რომ ცხოვრებაში მე კვლავ ბევრს უნდა მივახციო კიდევ.